ჩემი გოგონა ჯამრთელია, ამ სიტყვების წარმოთქმა ყველა დედის ოცნება. თქვენ მათი დაცვა შეგიძლიათ. საშულოსნოს ყელის კიბოს შემთხვევების 95% ადამიანის პაპილომა ვირუსით არის გამოწვეული. ქალების კიბოთი გარდაცვალების მიზეზთა შორის საშულოსნოს ყელის კიბო მესამე ადგილზეა. იცოდეთ, პაპილომა ყველაზე გავრცელებული სქესობრივი გზით გადამდები ინფექცია და 55 წლის ასაკის ქალების 40% ინფიცირებულია ამ ვირუსის მინიმუმ ერთი შტამით. ვაქცინის ეფექტურობა და უსაფრთხოება დამტკიცებულია კლინიკური კვლევებით. Tu თქვენი გოგონა ასაკი 10-12 წელია, აცრის ეროვნული კალენდრის მიხედვით მას უფასოდ ეკუთვნის ადამიანის პაპილომა ვირუსის საწინააღმდეგო აცრა. დღეისთვის პაპილომა ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა დამატებით ხელმისაწვდომია 13-18 წლის გოგონებისთვის. 2023 წლის იანვრიდან ვაქცინა ხელმისაწვდომი იქნება გოგონებისთვის 26 წლის ჩათვლით. ვაქცინაცია უფასოა და ხელმისაწვდომია ქვეყნის მასშტაბით იმუნიზაციის სერვისის მიმწოდებელ პირველადი ჯანდაცვის ცენტრებში. მიმართეთ ოჯახის ექიმს ან პროვაიდერ პირველადი ჯანდაცვის ცენტრს. Აცერი და დაიცავი შენი გოგონა საშვილოსნოს ყელის კიბოსგან.